ვართ ამტანები! ჩვენ ვართ ამტანები! ყველაფრის გამტანები! ყველაფრის გამტანები! იო! ჰა! ავიტანოთ? თუ გინდა იყო მაგარი, შენ უნდა იყო ამტანი, აბა რა! იცოდით, რომ საქართველოში არსებობდა პროექტი, სადაც ადამიანების ამტანობას ცდიდნენ. ეს არის რეალითი შოუ ამტანები, რომელიც 2000-იანებში სტუდია მაესტრომ შექმნა და მისი წამყვანი მამუკა ღლონტი იყო. აქ არ ყოფილა მდიდრული ვილები და აუზები. მონაწილეები ჩაკეტილები იყვნენ ერთ სივრცეში, სადაც მათი მთავარი მიზანი უბრალოდ გაძლება იყო. სრული იზოლაცია, ფსიქოლოგიური ომები, დავალებები და წამყვანი, რომელიც მონაწილეების ნერვებს მიზანმიმართულად ცდიდა. ეს იყო ნამდვილი გადარჩენის თამაში პირდაპირ ეთერში. ეს შოუ ქართული მედიის ისტორიაში დარჩა როგორც ერთ-ერთი ყველაზე თამამი და underground რეალითი პროექტი, რომელსაც ანალოგი არ ჰქონია. ეს იყო ეპოქა, როცა სოციალური ქსელები არ არსებობდა და მთელი საქართველო ტელევიზორებთან წყვეტდა, ვინ იყო ყველაზე ამტანი. თქვენ თუ უყურებდით ამტანებს, დაწერეთ კომენტარებში და სხვა საინტერესო ისტორიებისთვის გამოიწერეთ ჩვენი არხი. იყო მაგარი, შენ უნდა იყო ამტანი, აბა რა! ჰო!.